დაიწყო მეგობრებო ორთაბრძოლა ორ კლანს შორის ენჯელ კლანი ბიჯი კლანის წინააღმდეგ სასტავი 6-ით 7-1 ხო არ ღადაობთ მეგობრებო ხო არ ღადაობთ აქ რა ხდება შესანიშნავია გუფი 8-3 ჯერჯერობით მეგობრებო დავაკვირდეთ სხვა მოთამაშეებს ენჯელ კლანი იგებს როგორც ხედავთ მეგობრებო 5 ქულის უპირატესობა აქვს უკვე 6 ქულა 9-3 სასტავი ვნახოთ რას იზამს ვანჩიკა თქვენს ეკრანებზე შემდეგი მომენტები დავაფიქსიროთ აუცილებლად 12-3 უკვე მეგობრებო ძალიან მაგრები არიან ენჯელ კლანელები ბრავო ბიჭებს შესანიშნავი თამაშის მომწრები ვართ ეხა ჩვენ მეგობრებო აქედან ფლოქსი დაგვიგდეს სამწუხაროდ მოზგაობს აქედან ისე ფლოქსი ალექსა რაშზე აუ ეს რატო გააკეთეს არა და რუინსი უნდა ყოფილიყო როგორც ვიცოდი არა უშავს ამის მერე იქნება რუინსი მეგობრებო 19-4 ანგარიში და ძალიან დიდი ანგარიშით აგებს სასტავი ძალიან დიდი ანგარიშით აგებს ბიჯი კლანი საგიჟეთი ალექსა კიდევ თქვენს ეკრანებზე ნახოთ აქედან გელაშა ნახოთ ბიჯი კლანის პოზიციები სასტავი გიო 1327 კალაშნიკოვით 8-23 მეგობრებო 8-23 24 უკვე რა ხდება ფლოქსი ძალიან მაგარი ტურნირი უნდა გამოვიდეს და ძალიან მაგარი სანახაობები გოლოდება მაგარი დაძაბული თამაშები ფლოქსი გამოთიშა კიდევ ერთი 28-10 სამწუხაროდ ბიჯი კლანი დიდი ანგარიშით აგებს მეგობრებო M4-3X-ით ყველა გროზით არის როგორც ხედავ მე ენჯელ კლანელები გროზა აწყობილი ნახოთ ბიჯი კლანის მოთამაშეები M4 კალაშნიკოვი გროზა ერთს აქვს ხოლო ფლოქსი რითი მოძრაობს M4-ით არის ესეც და უკვე 35-12-ია სასტავი 35-12-ია ანგარიში 13 5 ქულა აკლია რომ გაიმარჯოს პირველ შეხვედრაში ენჯელ კლანმა და უკვე 1 ქულით იქნებიან დაწინაურებულები ნახე როგორ აწუხებს მთელი კლანი სასტავი ძალიან მაგარი თამაშის მომწრეები ვართ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 14-36-ია და უკვე დასეივდა ბიჯი კლანი როგორც ხედავთ დასეივდა და ვნახოთ პოზიციები ვანიჩკა მეგობრებო გრენეიდს უგდებს გელაშა იჟია გამოთიშეს გელაშა ვანიშკა შეუვარდა ბაზაში რას ლაპარაკობ გელაშა ისე ალექსა ორი ქულა აკლია 38-18 მეგობრებო ორი ქულა აკლია ენჯელ კლანს ნახოთ ბიჯი კლანი გიო გუფი გამოთიშეს და 40-19 ძალიან დიდი ანგარიშით გაიმარჯვა მეგობრებო ენჯელ კლანმა და 1-0 დაიწყო მეგობრებო რიგით მეორე შეხვედრა ენჯელ კლანის და ბიჯი კლანის მეგობრებო და ვნახოთ 1-0 აგებს ბიჯი კლანი შეგახსენებთ 1-0 აგებს და უკვე 4-0 ენჯელ კლანი გიჟები არიან სასტავი ვნახოთ ეხა გიორგი გრენეიდი გაუხსნა და არა გამოთიშეს როგორც ხედავთ გრენეიდიც ვერ გამოიყენა სწორად სამწუხაროდ ვნახოთ ფლექსი გიო მეგობრებო -1 4-6 ანგარიში მეგობრებო მგონი კამბექი სულ იმცებს ვნახოთ დავაკვირდეთ 7-4 არა მაგრები არიან როგორც ხედავთ ორივე კლანი ძალიან მაგრად თამაშობს და რთულია მეგობრებო მსგავს კლანებთან ასპარეზობა მინდა გითხრათ გელაშა რიო შეხვდება ეხა კამანდას დავაკვირდეთ რიოს ორი კაცი ყავს წინ ხედავს ორივეს ვერაფერი ვერ გააკეთა სამწუხაროდ ორი კაცის წინააღმდეგ მეგობრებო ნახოთ პოზიციები ბიჯი კლანი 9-14 ანგარიში ენჯელ კლანის სასარგებლოდ სასტავი ფლოქსი გიო გელაშა
ზევიდან სამი კაცი აპ კარგი რაში ვანიჩკასგან სასტავი დაინახა ერთი გამოთიშა რა თქმა უნდა 16 ანგარიში მეგობრებო 16 რა ხდება ბიჭო რა ბრძოლებია ტრიო ალექსა შეხვდება ახლა კომანდას პირველი გუფის დაინახავს და შესანიშნავია ალექსა მეგობრებო დანარჩენი ორი კაცი ყავს წინ მაგრამ ძალიან ლოუა დავაკვირდეთ ზევიდან აქედან ბიჯიკლანის წარმომადგენლებს დავაკვირდეთ უჭირავთ პოზიცია 2-2-ზე მაგრამ ორივე გამოთიშეს ბიჯიკლანელები 19-12 ანგარიში და არა საწამოვედი ნახოთ როლო უბრალოდ უკაცრავად გონი არასწორად ვამბობდი ნიქს მეგობრებო როლო შესანიშნავი მოძრაობებით არის მეგობრებო მაგრამ გამოთიშეს როგორც ხედავთ გელაშა აქედან 23-15 ანგარიში დიდი ანგარიში არა ნუ 8 კილით არიან უკან პრინციპში შანსი აქვს ჯერჯერობით ბიჯიკლანს დავაკვირდეთ იქნება თუ არა გადათამაშება მეგობრებო შეგახსენებთ 2 ქულა საჭირო კლანისთვის რომ გადავიდეს უკვე შესარჩევიდან მერვეთ ფინალში და ვნახოთ რა სიზავენ ვნახოთ 1-0 აგებს ბიჯიკლანი ამასობაში 17-29 ანგარიში მეგობრებო ფლოქსი წინ ყავთ ხა ალექსა უკნიდან გუფი ადგება ვნახოთ ალექსა რა სიზავს ჩაუწვა და შესანიშნავები არიან 19-30 აქედან როლო გამოთიშეს შანსი აქვს ვიმეორებო 11 ქულის ხოვობით აგებენ როგორც ხედავთ არა 33-20 უკვე მაგარი ბრდღუნამიდის სასტავი ძალიან მაგარი ბრდღუნამიდის ალექსა მოდი ვნახოთ ბიჯიკლანი გიორგი მეგობრებო 21-35 და ხოლოდ 5 ქულა აშორებს ენჯელ კლანს მეგობრებო მერვედ ფინალში გადასასვლელად ალექსა გელაშა 38-22 ალექსა ფლოქსი გუფი მორიზონი დაეტაკა და არა ერთი ქულა აკლია მხოლოდ დავსიო და რა თქმა უნდა მეგობრებო მიულოცოთ ენჯელ კლანს მერვედ ფინალში გადასვლა სასტავი და 23-40 დამარცხდა ბიჯიკლანი მეორე შეხვედრაზე